გორში თამარ მეფის ქუჩაზე თვეებია სასმელი წყალი ქუჩაში მოედინება. Ადგილობრივების თქმით მილი ჯერ კიდევ გასულ წელს დაზიანდა, თუმცა მას შემდეგ პრობლემით არავინ დაინტერესებულა. Ადგილზე ამბობენ, რომ მაშინ, როდესაც მოსახლეობის ნაწილს წყალი გრაფიკით მიეწოდება, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ბუნებრივი რესურსი ქუჩაში არ უნდა დიოდეს. Რაც შეეხება პრობლემას, საქართველოს წყალმომარაგების გაერთიანებული კომპანიის შიდა ქართლის განყოფილებაში ამბობენ, რომ საქმის კურსში არიან და მის მოგვარებას უახლოეს პერიოდში გეგმავენ. Უნდა გააკეთონ ესა. Ეს ამდენი სიბინძურე ამ წყალს მოა. დიდი ხანია. სასმელი წყალი, სასმელი. არის შვილო, ხო გვინდა ჩვენ. აი, რო ცხოვრობდი აქ, ხო გაგიხარდება, რომ გასწორდება ყველაფერი და გალამაზდა. Ბევრი, აი, ბევრი ვართ აქ, რომ აი ამ უწყლოობას განვეცდით. Რა ვერც წელია ეგრეა. დარეკილი გაქვს შესაძლებელი სამსახურებში, მოდიან. არ მოსულა. ცხელი ხაზიდან შემოვიდა ეს შეტყობინება და ალბათ აი ამ დასვენების დღეების შემდეგ, 23-ის შემდეგ, ორ დღეში მოგვარებული იქნება ეგ საკითხი. თუმცა ეს არის კერძო პირის მილია, დაზიანებული, მაგრამ ნუ რა ვქნათ, უნდა მივეხმაროთ და გავაკეთოთ ეს დაზიანება. აღმოფხვრილი იქნება რამდენიმე დღეში.